ეს 22 საათს ენახავთ. მოსულა ახალი წელი და ჩემი სული დაბრუნებული. განაგებსუთ ფუტონისთან რა რა სუთ მაგისტერს. ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ ზაზა გახელაძეს პატიმრობა ორი თვით გაუხანგრძლივა. ალბათ ჩვენ მხრიდან შეუფასებელია რა უნდა შევხვდეთ რა უნდა ვერდებით რაღაცა ცვლილება იქნება ხუთი თვის მერე მაინც. დღეს გამოვლენილი კორონავირუსის ახალი შემთხვევებიდან 155 შიდა ქართლში დაფიქსირდა. მედიკამენტებზე ფასი ქვეყანაში უნდა შემცირდეს ერთი და როგორც შედეგი ჯიბიდან გადახდა ჩვენი მოქალაქების უნდა შემცირდეს. შემცირდება თუ არა მედიკამენტებზე ფასები. გიორგი გახარიას განცხადება და დაპირებები ნახეთ 22 საათზე. ნაგაი აფთესი, ვიტომ რო ხალხი უმუშევრებია და სამსახურები არ არის. ძვირია ყველაფერი, ადამიანს პენსია არ ყოფნის წამლებში. იყო რასთა სხვაობები სხდომაზე, მაგრამ ყველას გაეცათ, თუ ვინმე სამე შეკითხვა ქონდათ, ყველას გაეცათ პასუხი, მათაურავლესობით დამტკიცდა 2021 წლის ბიუჯეტი. 29 მომხრე და 4 წინააღმდეგი მუნიციპალიტეტის მთავარი საფინანსო დოკუმენტი ხმათა უმრავლესობით მიიღეს. რა პრიორიტეტებია გაწერილი ბიუჯეტში და არის თუ არა COVID-19-ით გამოწვეულ საჭიროებებზე მორგებული? ნახავთ შორენა ბიჭიკაშვილის სიუჟეტში. როგორც თქვენ რომ კარგად არის და ნაპოვნია, მხოლოდ ეგუცით. ბაზიანის ბაზიდან გაუჩინარებული სამხედრო სასტუმროში იპოვეს აღნიშნული პირის სამხედრო ნაწილში. საპატიო მიზეზის გარეშე დროულად გამოუცხადებლობის ფაქტზე სამხედრო პოლიციის მიერ გამოძიება დაიწყო. ეს და სხვა მნიშვნელოვანი თემები ნახეთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში ზუსტად 22 საათზე.